გამართლებრივი გაუგებრობა და იუზია 20-21 ივნისის საქმის გამოძიება, ასე კი იგი უგულავა მაგისტრი მოსამართლისგან გამოსვლის შემდეგ შეაფასა ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის თქმით, ის საქმის მხოლოდ ნაწილზე გამოიკითხა, რომელიც სახელმწიფო გადატრიალებას არ ეხებოდა. სასამართლოს პარალელურად პროცესები დღესაც გაგრძელდა შინაგან საქმეთა სამინისტროში, ძალოვან უწყებაში ის ადამიანების გამოკითხეს, რომლებიც 20 ივნისის ღამეს აქციის მონაწილეებისგან დაზარალდნენ. სამართლებრივი გაუგებრობა და ილუზია სახელმწიფოს გადატრიალების სახელით. ეს გიგი უგულავას განცხადებაა, რომელიც ყოფილმა მერმა საქალაქო სასამართლოში გამოკითხვის შემდეგ გააკეთა. გამოძიებამ უგულავა 20-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით მოწმის სტატუსით გამოკითხა. ევროპული საქართველოს ლიდერი განვითარებულ პროცესებზე პასუხისმგებლობას მხოლოდ ხელისუფლებას აკისრებს და ამბობს, რომ სამართალდამცველები კანონის ფარგლებიდან შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანების შემდეგ გავიდნენ. დღესვე უგულავამ თქვა, რომ ოპოზიციის გეგმებში სახელმწიფო გადატრიალება არ ყოფილა. ნიკა მელიას განცხადება კი მასაც არ მოეწონა. ფაქტია, რომ ხელოვნურად არის დაჩეხილი ეს საქმე, იმისთვის, რომ ვთქვათ, რაღაცა გამოყონ, სადღაც მოეჭიდონ და იმას ხნა, რა ქვია, რაღაცა გამოუვიდეთ, თუ ერთი მიმართულებით არ გამოუვა მეორე მიმართულებით, მოკლედ ხელებს აცეცებენ სიბნელეში, თვითონ არიციან რას აკეთებენ. ფაქტია, რომ ასე ვთქვათ, ორკესტრირებულად ეხლა აქვთ სურვილი, რომ ეს რაღაცნაირად მონათონ სახელმწიფო გადატრიალება. მელიასთან დაკავშირებით კითხეს, ბუნებრივია, და რაც უპასუხე ის, რაც საჯაროდ არაერთგზის მითხოვს. მელიას გამოსვლა ონლაინ საერთოდ არ მომისმენია მე. მელიას გამოსვლა გავიგე მე მეორე დღეს. მელიას გამოსვლა მე პირადად არ მომეწონა, მაგრამ სრული პოლიტიკური უტიფრობა და სამართლებრივი თავხედობა და უვიცობა ის, რომ მისი, ესე ვთქვათ, გამოსვლა და შემდგომ განვითარებული ჩხუბი პარლამენტის წინ მონათლო სახელმწიფო გადატრიალებად ან რაღაც ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფად. ძირითადად დინამიკაში აინტერესებდა თუ როგორ განვითარდა მოვლენები 20-21 ივნისს და ამ მოვლენების განვითარებაში რა როლი გააჩნდა თვითონ ბატონ გიგი. გიგი უგულავასთან სასაუბროდ მისულმა ზურაბ ბუდაღაშვილის დედამ უგულავამდე მისვლა დღეს ვერ შეძლო. მაგული გობეჯიშვილის შვილი და კიდევ სამი პირი 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით პატიმრობაში არიან. დაკავებულის დედა შერჩევით სამართალზე საუბრობს და ამბობს, რომ კანონი პოლიტიკოსსა და სამოქალაქო პირზე ერთნაირად უნდა გავრცელდეს. სახელმწიფო ვერ მიწავს. მე ვარ ჩვეულებრივი პატიოსანი წესიერი ოჯახი და წესიერ ოჯახებზე ჩაქუჩებით ანგრევენ და ანადგურებენ ყველაფერს. ამის თქმა მინდა. თუ დასასჯელია, უნდა დაისაჯოს, თუ არა და სამართალმა უნდა იზეიმოს. რამდენიმე ეტაპად დაყოფილი საქმის ძიების პარალელურად შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოკითხვებს განაგრძობს. გიორგი გახარიას უწყებაში დღეს მივიდნენ ის ადამიანები, რომლებიც 20 ივნისის ღამეს დაზარალდნენ. კაფე-ბარის მფლობელი, მუნიციპალური ავტობუსის მძღოლი და მოქალაქეები, რომლებიც ამბობენ, რომ მათ მონათხრობს ვიდეო მასალა ამყარებს. ჩემ მერ გახორცერდა ძალადობა, იყო ქვების სროლა, იყო გინება, ნუ ცოტა უშვერის სიტყვები, ასევე ეს თლიანად ეს მონაწილები, რანუ ამ მსვლელობის მონაწილები თლიანად გადაკეტილი ქონდა მელიქიშვილის გამზირი და მოდიოდნენ, რა ვიცი, აი ბანერებით, სროლით, ყიჟინით, სტვენით და ნუ საკმაოდ განუკითხაობა იყო და მე ძალიან შევშინდი. ღია ბარი მაქვს რუსთაველზე. ბარია. ო, ბარია, ჩემთან რა უნდოდა? მომიტინგებ, ჩემთან რა უნდოდა? გადააზიანე. ყველაფერი დანგრეული იყო, მაგიდების სკამები არაფერი არ დამხოდა. მომიტინგებმა გამიკეთეს. რას ამბობ, მთელი ღამე არ უყურებ ტელევიზორს? ყველაფერი ქუჩაში იყო საერთოდ. ახალგაზრდა გადაკეთეს ავტობუსი. საშუალება არ მქონდა. ასე თუ ისე ავტობუსი მომატრიალები და პოსტავა. მე ჩემი პრობლემა მქონდა, ჯერ ესეთი ხალხი ჩამოსვეს, ტურისტები ყველაფერი ჩამოსვეს. მე ჩემი პრობლემა ის არის, რომ ავტობუსი არის გაზრდა. ისინი რო ამცეს ყუთებით საწყლით ის ავტობუსი რო აფეთქდები, რომ იქ არაფერი არ დარჩებოდა, არც ფილამენიდან და არაფერი. რუსთაველზე განვითარებული პროცესების გამოძიება ორი მუხლით მიმდინარეობს, მათ შორისაა ჯგუფური ძალადობის ხელმძღვანელობა, წევრობა და ამბოხება სახელმწიფო ხელისუფლების ძალადობრივი დამხობისა და ხელში ჩაგდების მიზნით. დაკავებულია 4 ადამიანი, ბრალდებულია დეპუტატი ნიკა მელია. რამდენიმე ათეულ მოწმეთა შორის კი არიან გიგი უგულავა, გიორგი ბარამიძე და ირაკლი ოქრუაშვილი. 3-დან 2 უკვე გამოიკითხა. ირაკლი ოქრუაშვილი კი მაგისტრ მოსამართლესთან პარიზიდან დაბრუნების შემდეგ მივა.